ბატონ ნოდარს ჰქონდა ეგეთი რამე, რომ მონახავდა ხოლმე იქ ცხოვრები, ვიღაც პიროვნებები, საინტერესოა. ხო, აი თქვათ ინგლისში ან იტალიაში ან ისა და იმათ თხოვდა რა, რომ აი პრესა რას წერს, თქვენი აზრი. ძალიან ხო, საინტერესო. და აი მაქსიმალურად მაინც ცდილობდა, რომ შეეგროვებია რაღაც ინფორმაცია. თუ შანსი ქონდა, რომ ვინმე ტრენერებისგან მაგის ან თვითონ ან მაგის მოადგილეები ხო იყო კუტივაძე, ნოდია, კახი, ბატონი კახი ასათიანი. ეგენი თუ შეიძლებოდა რომ წასულიყვნენ და ენახათ ერთი თამაში მაინც, რომ რაღაცა წარმოდგენა იყო ყველაზე მაქსიმუმი რაც შეიძლებოდა. ამიტომ აი ესე აგროვებდა მაქსიმუმ ინფორმაციას და ყოველ თამაშის წინა საღამოს თეორიასავით ქონდა, სადაც გვაცნობდა რა, რომ ვთქვათ, აი ნაპოლის გუნდში თამაშობს სავოლდი, რომელიც იმ პერიოდში ნაკრების ცენტრფორვარდი იყო და მაგაზე აი ესეთი ფეხბურთელია, წერენ ამას, იმას, ნუ რაღაც ინფორმაციას მინიმალურს ვღებულობდით.